დაწყებითი კლასის მოსწავლეები მათემატიკის სწავლას ინოვაციური მეთოდით დაიწყებენ. Ამის შესახებ მემორანდუმი განათლების მინისტრსა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს საქართველოს მისიის დირექტორს შორის გაფორმდა. განათლების ხუთწლიანი პროექტი გააუმჯობესებს დაწყებითი კლასების მოსწავლეთა უნარებს კითხვასა და მათემატიკაში. Процесის სამიზნე ჯგუფს წარმოადგენს დაახლოებით 300 საჯარო და ეთნიკური უმცირესობების სკოლის დაწყებითი საფეხურის პირველი მეექვსე კლასების ქართული ენის, ქართულის როგორც მეორე ენისა და მათემატიკის მასწავლებელი და დაწყებითი საფეხურის დაახლოებით 40,000 მოსწავლე საქართველოს ყველა რეგიონიდან. Ჩვენი მუშაობა შეეხება ჩვენთვის ძალიან საინტერესო სფეროს, ძალიან საინტერესო ნაწილს, ეს არის დაწყებითი კლასების განათლება, ბავშვების წიგნიერების დონის ამაღლება და მათემატიკური უნარჩვევების გამომუშავება. ჩვენსა და განათლების სამინისტროს შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაუმჯობესებს მათემატიკის შესწავლის უნარებს დაწყებით კლასებში და ხელშეუწყობს ბავშვების განვითარებას.